მაგესალმებით, ტაბულა სეთერში ჩვენ საუბრობთ რელიგიაზე, მე ლევან სუთიძე ვარ. წმინდა კრების თანხმობით ვასწავლით და ვადგენთ ღვთისმიერ ჩვენთვის გაცხადებულ დოგმას. როდესაც რომის პაპი ქადაგებს ექსკათედრა კათედრიდან, ანუ როგორც ყველა ქრისტიანის მწყემსი და მოძღვარი აღასრულებს თავის მოვალეობას და ზეგარდამო მონიჭებული სამოციქულო ძალაუფლების საფუძველზე განაჩინებს სწავლებას სარწმუნოებისა და ზნეობის შესახებ, რომელიც სავალდებულოა მთელი ეკლესიისთვის, ამ დროს იგი ღვთაებრივი მხსნელის მიერ თავისი ეკლესიისთვის მინიჭებული უცნობელობის მფლობელია. Im ღვთაებრივი შეწევნის ძალით, რომელიც ღმერთმა აღუთქვა მას წმინდა პეტრეს სახით. Აქედან გამომდინარე, რომის პაპის დადგენილება თავისთავად ეკლესიის თანხმობისგან დამოუკიდებლად ისეთი ძალის მქონია, რომ არანაირ ცვლილებას არ ექვემდებარება. Განაჩინა მე-19 საუკუნის ბოლოს ვატიკანის პირველმა კრებამ. Საუკუნეების განმავლობაში მართლმადიდებელი და კათოლიკე ეკლესიების განყოფის მთავარ მიზეზად რომის პაპის პირველობა და აღნიშნული დოგმატის მიღების შემდეგ მისი უცდომელობა სახელდებოდა. Ubi Petrus ibi Ecclesia, სადაც პეტრია იქ არის ეკლესია. Პირველ 1000 წლეულში გავრცელებული ეს საეკლესიო ფორმულა მიგვითითებს, რომ როგორც ადგილობრივ ეპარქიებს მართავენ ეპისკოპოსები, ხოლო ავტოკეფალიებს პირველი იერარქები, ისე ყველა ეკლესიას ხელმძღვანელობს რომის დედა ეკლესია. Petre Mociculis Memquidris, papis meșoeobit. Კათოლიკეები მიიჩნევენ, რომ ქრისტიანული სწავლების სიწმინდისა და მისი დოქტრინალური ორთოდოქსულობის დასაცავად ქრისტემ წმინდა პეტრესა და მის მემკვიდრეებზე დააფუძნა ეკლესია და მას ჯოჯოხეთის ბჭენი ვერ მოერევიან. Რა როლი აქვს რომის ეპისკოპოს ეკლესიაში, როგორია პეტრესეული მსახურება და რა პერსპექტივა აქვს ამ თეოლოგიური უთანხმოების გადაწყვეტაში კათოლიკურ მართლმადიდებლურ დიალოგს, რომელიც 10 წლეულებია მიმდინარეობს. Ამ თემებზე ჩვენ საქართველოში კათოლიკე ეკლესიის კანცლერთან, მამა აკაკი ჭელიძესთან ერთად ვისაუბრებთ. Мама, მოგესალმები, დიდი მადლობა რომ გამონახეთ რა და ჩვენთან მოხვედით. Მადლობთ, მოწვევით. Როცა ვსაუბრობთ ხოლმე პაპის უცდომელობაზე, ძალიან ხშირად ამ სიტყვას ცვლის პაპის უცოდველობა. Აქედან გამომდინარე, მე მინდა გკითხოთ, რას ნიშნავს და რას არ ნიშნავს ეს უცდომელობა. დავიწყოთ იქიდან, რას არ ნიშნავს პაპის უცდომელობა. Დიდი მადლობა ამ თემაზე სასაუბროდ მოწვევისათვის და ნამდვილად უკეთ ვერ ვიტყვი ამ საკითხზე, იმაზე უკეთ ვერ ვიტყვი, რაც უკვე წაიკითხეთ თქვენ თვითონ დოგმატის ტექსტი და აშკარა ყველა ის ნიუანსი, რომელიც რასაც გულისხმობს, რასაც ეკლესია გულისხმობს. ეკლესია დოგმატებში ეს არსებიც გამოთქვამს ხოლმე, ყველაზე გაწონილი, ყველაზე ნაფიქრი და ყველაზე ისეთი შერშეული სიტყვები, ერთი ასოს გამო ნიკეის კრებაზე ადამიანები ერთმანეთს ხოცავდნენ. რა არ არის, რა თქმა უნდა, ეს არ არის უცოდველობა და შეუმცდარობა ერთი ადამიანის პიროვნებისა. უფლის მიერ მონიჭებული, თავისი ეკლესიისთვის მონიჭებული უცდომელობის მადლის გამო. Ამ მადლის მფლობელი არის ეკლესიის ის მეთაური, რომელიც რომის ეპისკოპოსია და რომელსაც ქრისტიანული სარწმუნოების გრძნობით პირველ 1000 წლეულში ნამდვილად ხვდებით უამრავ დასტურს იმისა, თუ როგორ სწამდა საქრისტიანოს რომის ეპისკოპოსის ამ მისია, ყოველად განსაკუთრებული მისია, რა თქმა უნდა, როგორც აღმოსავლეთ, ისე დასავლეთ. რა არ არის? ეს არ არის ნებისმიერ საკითხზე ავტორიტეტული სიტყვის თქმის პრეტენზია, აქ არის ნამდვილად სარწმუნოებაზე და ზნეობის საკითხებზე ის, რაც შეეხება ღმერთს და რაც შეეხება ადამიანს, ამ ღმერთსა და ადამიანს შორის ურთიერთობის საქმეში ეკლესია მოხმობილია დაიცვას ის საუნჯე, რაც სარწმუნოების განძი, რაც თავისმა უფალმა ჩააბარა მას და ავალა მისი არამხოლოდ მოვლა, შენახვა, ისე რომ არა ცივინიავი არ გაეკაროს, არამედ იმისათვის, რომ სუფთა სახით, წმინდა სახით, სახარება წმინდა სახით მიაწოდოს ყოველ ადამიანს ყოველ ეპოქაში და ყოველ კულტურაში, ყოველ საზოგადოებაში. ჩვენ პრიმატზე ვისაუბრებთ ამ პაპის პირველობაზე, მაგრამ იქამდე ამოვწუროთ უცდომელობის თემა, ხო? დიახ. პაპი
შეიძლება პაპმა შეიძლება სწოდოს. ხა? როგორც ყოველმა ადამიანმა, რა თქმა უნდა. აჰა. Papi, papa, შეიძლება გამოთქვას არასწორი აზრი ეკონომიკაზე, პოლიტიკაზე და ასე შემდეგ. Სუბიექტური აზრი და იმ პაპის ყოველ გამონათქვამში თუ კი მორწმუნე ეძებს იმას თუ რისი თქმა უნდა პაპს და არა რისი თქმა არ უნდა პაპს, მაშინ ის მიიღებს იმ დახმარებას სწორედაც რომ იმ ნიუანს, იმ ნიშნულოვან სიტყვას, რომლითაც პაპს სურს ადამიანს მიუთითოს ღმერთზე და ადამიანზე ნიშნულოვანი. ანუ არასწორი გადაწყვეტილების მიღების პერსპექტივა აქვს, ხო? კათოლიკეებს არ სწამთ, რომ პაპი არის ყველა გადაწყვეტილებაში ხმამაღალი, ხმამაღალი საუბარი ამ თემის ირგვლივ ეს იყო. ეს მოდიოდა ბერძნული და შემდეგ რუსული ამბიონებიდან, გასაგები მიზეზის გამო. სწორედაც რომ რუსულ იმ რუსულ სიტყვას, რასაც ნიპაგრიშიმას რაც არის, სწორედ ამ აქედან მომდინარეობს ის გაუგებრობა თუ უნებლიე გაუგებრობა თუ ნებსითი გაუგებრობა, რომლითაც პაპს აბრალებენ, რომ თვითონ იბრალებდეს შეუცდომლობას, უცოდველობას. არადა ეს ნიპაგრიშიმას ნიშნავს, სწორედაც რომ შეუმცდავრობას, ინფალიბილიტას, რასაც ქვია, რომ ღვთის მადლით ქრისტეს ეკლესია ნამდვილად მას ნამდვილად ვერ ასოდეს, ვერ ძლებს ჯოჯოხეთის ბჭენი და ეს არის სწორედაც ეს შეეხება სარწმუნოების სიწმინდის საკითხს და იმ მოძღვრებას, რომლითაც ეკლესია მოხმობილია დაიცვას ყოველთვის ადამიანი, დაიცვას ყოველთვის ღმერთი. ანუ როდესაც პაპი საუბრობს ექსკათედრა, ანუ ჩვენ ვხედავთ თქვათ რომელიღაც ტელევიზიით პაპი რაღაცას ამბობს, ხო? ყველა ფიქრობს, რომ როდესაც ის საუბრობს ამ დროს კათოლიკეებს მიაჩნიათ, რომ ის არის შეუმცდარი. არის ეს ის ექსკათედრა, რომელზეც ამ დოგმატშია საუბარი და რასაც გულისხმობს უცდომელობა. იმისათვის, რომ პაპის გამონათქვამი იყოს სავალდებულო, სწორედ აიმგვარად, როგორც თქვენ გადაცემის დასაწყისში წაიკითხეთ, შეგახსენებთ კიდევ იმას, რომ უნდა ეხებოდეს, მისი გამონათქვამი უნდა იყოს როგორც ეკლესიის თავის გამონათქვამი და არა როგორც კერძო პირის გამონათქვამი. ბენედიქტე მე-16 როდესაც წერდა თავის წიგნებს როგორც თეოლოგი პაპობის დროს ხაზგასმით ამბობდა, რომ ეს იყო მისი როგორც თეოლოგის ნაზრევი, მისი როგორც თეოლოგის სიტყვები და ეს არანაირად არ იყო ის სავალდებულო მნიშვნელობისა, როგორიც იქნებოდა დაუშვათ, რომ მას ექსკათედრა ელაპარაკა, ეს არ ყოფილა ექსკათედრა, რა თქმა უნდა. ნებისმიერი ინტერვიუ და ნებისმიერი გამონათქვამი ეს არის როგორც კერძო პირის, ან და როგორც პაპის, მაგრამ არა ექსკათედრა, არამედ ორდინალური, ანუ ყოველდღიური რიგითი ასე ვთქვათ გამონათქვამები, რომ პაპს აქვს აგრეთვე რიგითი გამონათქვამები, რომლებიც არის ნათქვამი სწორედ აი ამ გარემოებაზე, სწორედ აი ამ საკითხზე, ამ პირობებში, ხო? და მას არ აქვს ზოგადი ხასიათი. ეს უნდა იყოს, ანუ ექსკათედრა უნდა იყოს, უნდა განზრახვა იყოს სწორედაც, რომ ეკლესიის მწყემსთავარი, რომ საუბრობს ის როგორც ეკლესიის მწყემსთავარი, რომ ეს საკითხი ეხება სრულიად ეკლესიას და არამის რომელიმე ნაწილს, რომ ეს მისი სიტყვა ეხება სარწმუნოების და ზნეობის საკითხს და არა ნებისმიერ სხვა მეცნიერებას, რა თქმა უნდა, და უბრალოდ არც კი შევეხებით მეცნიერებასთან კავშირს, იმიტომ რომ სრულიად სხვაგან წაგვიყვანდა, იმიტომ რომ ეს სულ სხვა თემა, აქ არის სარწმუნოების და ზნეობის საკითხებზე საუბრისას. და აქ მე ხშირად შემთხვევია მე პირადად, რომ როდესაც საუბარში, ეს ძალიან არაფორმალურ საუბარში მართლმადიდებლურ ახალგაზრდებთან თუ სტუდენტებთან, სემინარიის სტუდენტები იყვნენ რა წლების წინ, იმისათვის რომ არავინ საუბრისას გვილაპარაკია სხვადასხვა თემებზე, თუნდაც ინდულგენციებზე და ამიხსნია, როგორ ეგ ხო ჩვენთანაც მასიაო, ვთქვამთ, ხო? რა თქმა უნდა, რომ ეს ჩვენთანაც მასია, კათოლიკური ეკლესია არაფერს არ იძახის განსხვავებულს, რაც არ ყოფილა დასაბამიდან კათოლიკ ეკლესიის წიაღში. და სწორედაც რომ ამ
ამ საკითხზე ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა გადაგვეხედა გინ ამ ახალი აღთქმის ციგნებიდან თუ რა ადგილი უკავია პეტრეს 60 ქულო კოლეგიუმში უფალთან უფლის წინაშე საინტერესო არის სწორედ ახალი აღთქმის ამ თვალთახედვით საკითხვა და შემდეგ პირველი საუკუნეების მამების სანამ აქამდე გადავალთ და ამაზე აუცილებლად მივარ და ამისთვის ვარ მასორიაკ იქამდე მინდა გითხოთ ერთი ფსიქოლოგიური არგუმენტი მიიჩნევა რომ ფსიქოლოგიური არგუმენტი თეოლოგიაში სრული სისულელია მაგრამ ეს კითხვა ადამიანებს უჩნდებათ ხოლმე ხო თუ პაპი დადგება ექს კათედრა დიახ. მიმართავს მთელს ეკლესიას და მთელი ეს კრიტერიუმები, რას თქვენ ჩამოთვალეთ, ხო? რომ იტყვის, რომ აი მე ვქადაგებ ახლა ექს კათედრა. დიახ. და ის დაიწყებს ერესის გადაგებას. დიახ. ხო? თუ მის თავში დევს ერესი, ღმერთი მას შეეწინააღმდეგება? ანუ მის თავისუფალ ნებას დაჩაგრავს ღმერთი? ერთი ძალიან საინტერესო რაღაც მე გავიხსენოთ. მე-19 საუკუნის ბოლოს არ ყოფილა ეს იყო 1869-70 წლებში გამართული ვატიკანის პირველი კრება, როდესაც მიღებული იქნა ორი ეს მსხვილი დოგმატი, კრების მიერ იქნა მიღებული პაპის პრიმატის და პაპის უცნობელობის შესახებ. და ის რაც წაიკითხეთ თქვენ აქ ოკეი. იყო ისეთი დავა იმის შესახებ თუ საჭირო იყო თუ არა, არა თუ ეს წამდა თუ არა ეკლესიას, არამედ რა შედეგი იქნა, რამდენად მიზანშეწონილი იყო ამ მოწინააღმდეგეები, ამ დოგმატის მიღების მოწინააღმდეგების თავი არგუმენტი იყო მიზანშეწონილობა და არა გინდა არა ამ საკითხში რწმენა, ხო? მაგრამ ის რომ პაპისგან ექს კათედრა გამონათქვამი, ხო? 16-იოდე წლის წინ, ანუ ამკრებავდნენ 16-იოდე წლით ადრე, პაპიუს მე-9-ს ჰქონდა ისეთი სრულ ისეთი პრეცედენტი, რომ მან ექს კათედრა გამოაცხადა მარიამის უმანკო ჩასახების დოგმატი სრულიად ეკლესიისათვის და რასაც, რა თქმა უნდა, ამას წინასწარ წინ უსწრებდა კონსულტაცია მთელს ყველა ეპისკოპოსთან და მათი აზრის გათვალისწინება და პაპი არასოდეს არ მწყემსი, არასოდეს არ მწყემსთავარი, არასოდეს არ აკეთებს რაიმეს, თუ კი არ გაითვალისწინებს ხმას, ერისას, ხმას, ღმერთისას, ხო? ოკეი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. მიუხედავად იმისა, რომ მას გათვალისწინებული ჰქონდა ის ზოგადი აზრი კათოლიკურ სამყაროში და ის რომ საუკუნეების განმავლობაში დამწიფდა იმ დავების შემდეგ დამწიფდა ის რომ მარიამის უმანკო ჩასახების ჭეშმარიტება ეს იყო ეს არის ნამდვილად ქრისტიანული მოძღვრების განუყოფელი ძალიან მნიშვნელოვანი თუმცა არა ცენტრალური მაგრამ ცენტრთან უახლოესად დაკავშირებული ჭეშმარიტება ხო მას არავინ არ შეწინააღმდეგებია ეს პრეცედენტი, სწორედაც გამოყენ იყო ის არგუმენტი, რომელიცაც კერებაზე ითქვა, რომ პაპს შეუძლია უკვე გამოვიყენეთ, ხო, ასეთი ექსპერტი. და ის რომ ეს არ არის პაპის კაპრიზის გამართლება, ან და რაიმე მწვანეშუქი, რა ვიცი, პაპის ყოველ კაპრიზზე, ეს ამისი დასტურია ისიც, რომ დოგმატის გამოცხადების შემდეგ მხოლოდ ერთხელ იქნა გამოყენებული პიუს მე-12-ის მიერ ეს უფლება ეს ამგვარი ნაბიჯი მან ერთადერთმა მან გადაძგა ეს იყო მარიამის ზესადაყვანების დოგმატის გამოცხადებისას. ანუ ორჯერ ხვდა. სულ ორჯერ მოხდა ასეთი რამ. ისის გასაგებია, რომ 1869-70 წლები ეს ის პერიოდია, როდესაც პაპმა იცის, რომ მას რომს წაართმევენ. რომ ეკლესია პაპის სახელმწიფო 1000 წლის შემდეგ მას წაერთმევა იტალიის გაერთიანების პირობებშია და სწორედაც რომ ამგვარად მოახდინა მან თავისი ნამდვილი ძალაუფლების კონსოლიდაცია ამ დოგმატითაც იმისათვის რომ ის მას შეძლებოდა თუნდაც ვატიკანის სახელმწიფოდან შემდეგში ეს რა თქმა უნდა მისთვის წარმოუდგენელი იყო იმ მაშინ მაგრამ
ეს იყო გრძნობა, რომ ის იყო ეკლესიის ერთობის მსახური. ეკლესიის ერთობის მსახური. მამა აკაკი, უცნობელობა განუყრელად არის დაკავშირებელი პეტრესეულ მსახურებასთან, ხო? მართლმადიდებელი ეკლესიები მიიჩნევენ, რომ კი ბატონო, პეტრეს რომის საყდარი პირველ 1000-ეულში შეიძლება იყოს კიდეც პირველი თანასწორთა შორის, ხო, პრიმუს ინტერ ფარეს. Ну, გავიდა რა რომი, ასე ვთქვათ, სქიზმაში, ასე მიიჩნევენ ისინი. ეს პატივი ერგო კონსტანტინოპოლის პატრიარქს და დღეს ის არის პრიმასი, ოღონდ არაფერს განსაკუთრებულს ეს არ გულისხმობს, ხო? ძალაუფლების თვალსაზრისით, ხო? თუ არსებობს პირველ 1000-ეულში რაიმე იმგვარი ნიშანი, რომელიც მოგცემდა საშუალებას გვესაუბრა იმაზე, რომ პეტრე და პეტრეს მემკვიდრე იყო აღქმული რამე უფრო დიდად, ვიდრე დღეს არის აღქმული, ვთქვათ, კონსტანტინოპოლის პატრიარქი ბართოლომეოსი, რომელიც ფაქტობრივად დიპტიქში პირველად მოხსენიების გარდა არავითარ პატივს არ ფლობს. რა არის ეს? თუ არსებობს რაიმე წმინდა მამათა გამონათქვამები ამასთან დაკავშირებით, ან რაიმე ფორმულირება? რა თქმა უნდა, ეკლესიის დოგმატების ცოდნები კარგად გაიგებენ რასაც გულისხმობ იმაში, როდესაც ვამბობ, რომ ჩვენ წმინდა წერილში არ უნდა ვეძებოთ დოგმატში დოგმატის ფორმულირების იგივე სიტყვები, იგივე ტერმინები, იგივე ფორმები, ხო, წმინდა წერილში. მაგრამ წმინდა წერილში ნამდვილად უნდა ვეძებოთ, როდესაც ვამბობთ დოგმატის, ამა თუ იმ დოგმატის საშუალებით რაიმე ჭეშმარიტებას, არის თუ არა ის აზრი, თევს თუ არა მოიძებება თუ არა წმინდა წერილში, თუნდაც იგივე წმინდა სამების ესეთი პირდაპირი ფორმულირება სახარებაში არც არის. რა თქმა უნდა, რო არ არის, მაგრამ სამაგიეროდ თუ კი ვიკითხავთ, არის სახარებაში მამა ზელაპარაკი, არის ძე ზელაპარაკი, არის სული წმინდა ზელაპარაკი, არის მათ ურთიერთობა ზელაპარაკი და რა თქმა უნდა, რომ არის, ხო? არის პეტრე ზელაპარაკი სახარებაში, რა თქმა უნდა, რო არის. არის ის, მე მგონი პეტრე ყველაზე ხშირად არის, ხო? რა თქმა უნდა, თან შედარებაც არ არის რაოდენობრივად, ხო? ამაში ეგზეგეტები, ეგზეგეტ წმინდა წერილის მკვლევარები დაგვეხმარებიან, რომ თუ კი გვეტყვიან, თუ რამდენჯერ არის მოხსენიებული. და სულ მოციქულთა ჩამონათვალი რომ ხდება, იქ სულ არის თავში. მასა იგი არის ყოველთვის თავში. ეს არის ავიღოთ თუნდაც სინოპტიკური სახარებები და ავიღოთ გინდათ ამ სამი სახარებიდან განსხვავებული იოანეს სახარება. აქ ყოველთვის ხედავთ, რომ პეტრეს არ ჰქონდა უბრალო პატივის, ან და უბრალო პირველობის, პატივის პირველობის პირველობა. მას ქრისტე განსაკუთრებული სიტყვებით ელაპარაკება. მას ქრისტე იგი ყოველთვის არის ქრისტეს უნიშნულო. იქნებ მასში ელაპარაკება მთელს ეკლესიას, არამხოლოდ მას. რა თქმა უნდა, ეს არის საკმე. თავარი პრობლემა, ჩვენი პრობლემა სარწმუნოებაზე საუბრისას არის ის, რომ ჩვენ ვიღებთ ჭეშმარიტების ერთ რაკურს და გამოვრიცხავთ მეორე რაკურს. და მეორე რაკურსის შემთხვევაში ყოველთვის უნდა დავუშვათ, რომ არსებობს სხვა სივრცითია და მისი გაფრთხილება სიფრთხეში გამარტივება არის დიდი გაუგებრობის მსხვერპლი გავხდებით, როდესაც ჩვენ ვაფრთხილებთ ისეთ რთულ რაღაცას, რაც სივრცითია, ხო? კეთილი. რას გულისხმობ? ვატიკანის პირველი კრებამ დაიწყო და ის არ დახურულა არასოდეს, იმიტომ რომ რომი აიღეს იტალიის ჯარებმა და პაპმაც თავი გამოაცხადა ვატიკანის წყვეთ, ხო? ვატიკანის პირველი კრება არ დასრულებულა არასოდეს. შესაბამისად, იქ ითქვა მხოლოდ ნაწილობრივი და არა ყველაფერი, რაც შეეხებოდა ის საჭირბოროტო იმ წუთისათვის პაპისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იმ დანჩენზე მოვლენა რა, აი ნიკია კონსტანტინოპოლის მწამსი გვაქვს, ხო? ანუ ნიკეის კრებამ რომ რაღაც მიიღო, ეს კი არ ნიშნავს რომ მთელი საუკუნისთვის მიიღო, არამედ შემდეგ კონსტანტინოპოლმა ის კიდევ განმარტა, ხო? ანუ ცვლილებებს ენა განიცდიდა. დოგმატის ერთგულება არ მდგომარეობს მისი გამეორებაში, მატერიალურ გამეორებაში, არამედ იმის წუდომაში, რაც რისი თქმაც უნდა და ეკლესიას ამ დოგმატში, ხო? თუ კი არ დაუსრულებია ეკლესიაზე და ამ ეკლესიის თავზე საუბარი ვატიკანის პირველ კრებას, ეს ნიშნავს იმას, რომ თუ კი ჩვენ ავიღებთ ამ ორ დოგმას, განვავრცოთ, რომ ეს არის
ყველაზე მნიშვნელოვანი, რამდენადაც მნიშვნელოვანი არ უნდა იყოს და ერთადერთი დოგმატები, რაც განსაზღვრავს ეკლესიას, ჩვენ აღმოჩნდებით სავალალო მდგომარეობაში, რომ ის რასაც შეიძლება პაპისტობა დაერქვას, უარყოფითი გაგებით, ხო? მაგრამ თუკი და ღვთის განგებაც სწორედ თავის გზით მიდის ყოველთვის, 100 წელიც კი არ გასულა ვატიკანის პირველი კრების შემდეგ, როდესაც მოწვეულ იქნა მეორე კრება, ვატიკანის მეორე კრება, რომელშიც მიუხედავად იმისა, რომ ყველას ეგონა, აგერ პაპი დესპოტი, ეხლა პაპის ყველა მთელი ძალაუფლება აქვს, ეკლესიაში ჩაკვდება ყოველგვარი ინიციატივა და ყოველგვარი თავისუფლება მოისპობა, იმიტომ რომ პაპს აქვს მხოლოდ ახლა ეს უფლებები, არამც და არა. სწორედ ეს ის ძალაუფლება, რასაც კათოლიკე ეკლესია აღიარებს პაპის ძალმოსილებაში, სწორედაც რომ დასრულებული იქნა, შევსებული იქნა ეკლესიოლოგიური სწავლება ვატიკანის მეორე კრებაზე, რომელმაც ასევე ხაზი გაუსვა, განა რამე უარყო, უბრალოდ შემოუარა ამ სივრცით მოვლენას, რასაც ჰქვია ეკლესია, ხო? და დაინახა რომ აღწერა ის, რომ ეკლესია არის თავი და სხეული, მეთაური, უფრო სწორედ, იმიტომ რომ თავი ქრისტეა, მეთაური და ის სხეული, რომელსაც ემსახურება. აი, ამას ამბობენ ხოლმე, რომ მართლმადიდებელი ეკლესიისთვის თუ თავი არის ქრისტე, კათოლიკეებისთვის თავი არის პაპი. აუ, აი, შეუძლია თქვა, მაგრამ ეს რა თქმა უნდა, რომ ამას ადარებენ ხოლმე, მე მოვისმინე ესეთი შედარება. ჯოსერის პირამიდა, რომელსაც თავი არ ედგა, ხო, არასდროს, ეს არისო მართლმადიდებელი ეკლესია და აი ხეოფსის პირამიდა, რომელსაც ხოთაშორის ახლა არ ადგას თავი, მაგრამ ედგა ოქროს დასასრულს, ხო? ესო არისო კათოლიკე ეკლესია. კათოლიკური ღვთისმეტყველების სიტყვას გავიხსენებ და ვიტყვი, რომ კათოლიკური ეკლესია არის ამოტრიალებული პირამიდა. რომელშიც ის მწერვალზე ვინც არის, ის არის ყველას მსახური და ის ვინც ყველას უკანასკნელი, ასე ვთქვათ, ბაზისი, ის არის ქრისტეს სიტყვებია, ჩემი არ არის, რომ ვინცაც პირველობა უნდა იყოს, ის უნდა იყოს ყველას მსახური. და სწორედ სერვუს ერორუნდეი, ეს არის პაპის ის უძველესი მსახურთა მსახური, რომელიც გრიგოლ დიდისგან მომდინარეობს, სწორედ ოპოზიციაში იმ კონსტანტინოპოლის პატრიარქთან, რომელმაც მსოფლიო ეპისკოპოსი უწოდა თავის თავს. ეკუმენური. თუ არ ვცდები, ის იყო მაკარი? არ მახსოვს, აღარ მახსოვს. კეთილი. ხო, ის რომ და ვატიკანის მეორე კრებამ ძალიან ნათლად გაუსვა ხაზი იმას, რომ თუკი ეკლესიაში არის იერარქია, ეს იერარქია არანაირად არ ამოწურავს ეკლესიის რეალობას და ეს არც ერთ ეკლესიას არ აწყენს, რომ ეს ახსოვდეს, რომ იერარქია რამოდენ მაღალიც არ უნდა იყოს, ის არ არის სრულიად ეკლესია, ეს არის ინსტიტუცია, რომელიც არის დადგენილი ღვთის ერისათვის და ღვთის ერი არის ის, რომელსაც წამს. ადამიანები მიიჩნევენ ხოლმე, რომ ინსტიტუციონალიზებული რელიგია არის მარაზმი. ალბათ ხშირად აქვთ მიზეზი ამგვარად თქმისა და ალბათ ხშირად არც ცდებიან. მამა, პაპესა იოანა, ეგრეთ წოდებული ქალი პაპი, ინკვიზიცია, ინდულგენციები, ეს ეგრეთ წოდებული შავი ლაქები კათოლიკე ეკლესიაში, ხო? კიდევ უფრო როგორ ვთქვათ, კიდევ უფრო ზრდის იმ კითხვის ნიშანს, რომელიც პაპის უცნობელობასთან დაკავშირებით ჩნდება ხოლმე, რომ აი თუ ქალი ავიდა პაპის ტახტზე, როგორ არის ის უცნობელი და თუ პაპი ჰონარიუსი მაგალითად, რომელიც დაგმოკმრებამ და განკვეთა, შეიძლება განიკვეთოს, ესე იგი ნიშნავს, რომ პაპი რაღაცაში შეცდა, ხო? კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს აღდარზე ნესტორი, ხო? ნესტორიანელობა არის ერესი, მაგრამ ნესტორი იყო კონსტანტინოპოლის პატრიარქი. კათოლიკეთ არწმენით არც ერთ პაპს ერესი არ უსწავლებიათ. მაშინ ჰონარიუსი, კეთილი, პაპი იოანა, ეგრეთ წოდებული პაპი ამ გალერეაში ნამდვილად, მოდი თავსნებას მივცემ და დავიწყებ ამ გალერეას შევავსებ რამოდენიმე სხვა სახელი პორტრეტით, იმისათვის რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამე, რაც წეღამ თქვი, რომ სად იყო, რას ემყარება კათოლიკური რწმენა, რომლითაც
რომის ეპისკოპოს აქვს ამგვარი ძალმოსილება, ამგვარი ადგილი, როლი ეკლესიაში, ხო? Და სწორედაც რომ პირველი კვალი, თუ კი არ უნდა ვეძიოთ ფორმულები და ფორმები, უნდა ვეძიოთ არსი. კლიმენტი რომაელის წერილი კორინთელებს ის არის სხვა ეკლესიის მეთაური, წერს სხვა ეკლესიას და წერს ძალიან მნიშვნელოვანი ფორმით, რომელიც ალბათ ჩარევა ან როგორ მოხდა, ხო, კლიმენტი არის რომის ეპისკოპოსი? ეს არის 96-97 წლები ამ წერილის. ანუ პირველი საუკუნეა. ახალი აღთქმის კანონის ჯერაც არ დახურულა. ჯერ არ დაწერილა ყველა ახალი აღთქმის სიგნი. ანუ არც არსებობს ის 28 წიგნი, რომელიც შემდეგ კართაგენის კრებაზე ჩამოყალიბდა. და მათი რედაქტირების ბევრი ამ ახალი აღთქმის წიგნი რედაქტირების პროცესშია, ხო? ჯერ არ არის ჩამოყალიბებული ბოლომდე. კლიმენტი რომაელი წერს კორინთელებს. კორინთელები არანაირად არ გამოთქვავენ პრეტენზიას იმაზე, რომ ეს არის ჩარევა რამენაირად მათ ეკლესიის საკითხებში, არამედ ისინი ეს არ ჩაუღრმავდები ამ რა ვკითხულობთ თუ არ ვწდები ასე წერა. არ ჩაუღრმავდები ამ წერილს ფაქტს ვასახელებ, ვისაც სურს შეუძლია ჩაუჯდეს და ნამდვილად შეისწავლოს კლიმენტი რომაელის წერილი კორინთელთა მიმართ. ეს არის სწორედ ის, რომ ტრადიციის მიხედვით ალბათ იოანე მოციქული ჯერაც ცოცხალი უნდა ყოფილიყო, ხო? ხო, მაგრამ ისინი წერენ, ეს ძალიან საინტერესოა ისე. კორინთოში კონფლიქტი დაიწყო, ხო? საეკლესიო კონფლიქტი. და რა საკეთებს ყოველთვის პავლეს დროიდან მოყოლა. ახლა გეოგრაფია არ მაქვს, რომ დავაკვირდე კარგად კორინთო უახლოს არის. იოანე მოციქული უნდა ყოფილიყო იქვე ახლოს და რომი გაცილებით უფრო შორსაა. ანუ კლიმენტი იმ დროს ეკლესიაში უფრო მაღალ, ასე ვთქვათ, სწორედ ეს არის სტატუს ფლობდა რაოდენივე. იყო თუ არა ისტორიული ეს სიტყვა იოანე მოციქულს რომ მიეწერება რომში წადით, რომში გაარკვიეთ ეგ თქვენი სადაო საკითხიო და პეტრესთანო, ხო? პეტრესთან გაარკვიეთ ეგ თქვენი სადაო საკითხიო, ეკითხები, ეუნებიან პეტრე ამდენი ხნის მკვდარიაო და პეტრე ცოცხლობს თავის მემკვიდრეებშიო. ეს რა თქმა უნდა არ უნდა ვიფიქროთ ზუსტად იოანე მოციქულმა თქვა თუ არა ეს სიტყვები ისტორიულად, მაგრამ ის რომ ეკლესიას ფაქტიურად მორწმუნე ერს ასე სწამს და ეს არის მნიშვნელოვანი ამ საქმეში. ნამდვილად ეს არის პირველი ნიშანი. მეორე ეგნატე ანტიოქიელი, რომელიც რომის ეკლესიაზე ლაპარაკობს, როგორც ეკლესიაზე წამებულთა სისხლით მორწმულე ეკლესიაზე, ნასაზრდოებ ეკლესიაზე, როგორც პეტრესა და პავლეს მოციქულთა სვეტების ეკლესიის ორი დიდი სვეტის ეკლესიაზე, რომელიც თავმჯდომარეობს სიყვარულსა და ჭეშმარიტებაში, ხო? და ესეც ის თუ იყო პირველი საუკუნის დასაწყისი, ეს არის მეორე საუკუნის პირველი 10 წლეული თუ იქვე, ხო? ეგნატე ანტიოქიელი. ირენეოს ლიონელი, რომელიც ეს ყველა ჩამოთვლილი არის წმინდანი მართლმადიდებელი ეკლესიისთვის. ეს არის 60 ქულო მამები, ესენი არიან 60 ქულო მამები, ესე იგი მოციქულთა უშუალო მოწაფეები, რომლებმაც მოციქულებისგან მიიღეს სარწმუნოება. ერწმენა. ირენეოს ლიონელი, რომელიც გვაძლევს ერთ-ერთ პირველ სიას, პირველი რომის პირველი ეპისკოპოსებისა და რომელიც სწორედაც რომ გამოხატავს იმ ერწმენას, რომ რომს აქვს განსაკუთრებული მისია თუნდაც იმ დავის დროს, რომელშიც პასექის თარიღთან დაკავშირებით, როდესაც პაპმა ვიქტორიმ განკვეთა მთელი აღმოსავლეთის აზიის ეკლესიები, რომლებიც პასექს აღნიშნავდნენ ებრაული კალენდრით 14 ნისანზე, ხო? და არა როგორც და რომაული დასავლური ტრადიცია იყო უშუალოდ ამ 14 ნისანის მომდევნო კვირა დღეს, ხო? ყველა ყველას გული ატკინა ვიქტორის, პაპ ვიქტორის ამგვარმა დრასტიკულმა და
ავტოკრატულმა ასე ვთქვათ მოქმედება, მაგრამ არავის არ უთქვამს, რომ მას უფლება არ ჰქონდა. ყველა შეეწინააღმდეგება, შეეწინააღმდეგა მას იმაში, რომ არ ამგვარი მკაცრი, ამგვარი მკვეთრი ნაბიჯი არ უნდა გადაედეს, თორემ ირენეოსი იქნება ის, ვინც მშვიდობას ჩამოაგდებს. მშვიდობას ჩამოაგდებს და სწორედ იმგვარად, რომ ხისტ, ასე ვთქვათ, ხისტ პაპს სადა იმ შუამდგომლებს, ასე ვთქვათ, პრობლემის მოგვარებაში, ამითვე აღიარებს იმას, რომ უკვე მეორე საუკუნის მეორე ნახევარშიც ამგვარი რამ მეტყველებს რომის განსაკუთრებულ ადგილზე. პრიმატისა და ასე ვთქვათ საეკლესიო კრების ურთიერთ ასე ვთქვათ შეზავებაზეც რო ვისაუბროთ, ხო? მართლმადიდებლებს ამთ რომ აი ჩვენ გქონდა შვიდი საეკლესიო კრება. ამ ეს კრება შეუმცდარი, ну ზოგიერთი ამასაც არ ამბობს რომ ეს კრება ინსტიტუციურად შეუმცდარია, მაგრამ ну ასეთია გავრცელებული აზრი, რომ ეს კრება, მსოფლიო საეკლესიო კრება, ფლობს უმრავლესობის ძალით, ანუ ამ კრებაზე მიღებული გადაწყვეტილებები უმრავლესობით არის სავალდებულო ყველასთვის და მნიშვნელობა არ აქვს ამას პაპი ეთანხმება თუ არა. თქვენ ყველა არც ერთ პირველი 1000 ლეულის ჩვენ სრულიად საქრისტიანოს საერთო კრებებზე მართლმადიდებლურ ეკლესიას ანუ ეს შვიდი მსოფლიო კრება არის. არც ერთ მათგანს პაპი არ დასწრებია პირადად. ის ყოველთვის მონაწილეობდა ლეგატებით. ლეგატებით და ეს ისტორიკოსების ინტერპრეტაციით ეს არის ნამდვილად იმ თავისუფლების დისტანცირების თავისუფლების მომენტი, რომელშიც პაპი იტოვებს ამ ბოლო სიტყვის თქმის უფლებას, საშუალებას, ხო? არც ერთი მათგანი არ და შესულა ძალაში პაპის თანხმობის გარეშე, ასე ვთქვათ, ხო? მაგრამ ყოველი მათგანი იყო იმპერატორის მოწვეული. ყოველი კრება იყო იმპერატორის მოწვეული და ხშირად იმპერატორი მონაწილეობდა, აქტიურად მონაწილეობდა კიდეც ამ კრებებში და იღებდა მონაწილეობას. ესე იგი, თუკი ისტორიის რაც უფრო საინტერესო არის ამ ჩვენს თემაზე საუბრისას მე მგონია, ხო? თუკი ჩვენ ანა ისტორიას შევხედავთ არა ისე ცოტა დისტანციიდან, ხო? დავინახავთ ერთ რამეს, რომ პირველ 1000 წლეულში იმპერატორის როლი იყო ძალიან მნიშვნელოვანი ეკლესიის, საიმპერატორო ეკლესიის, არ ვამბობ იმპერიის გარეთ ვინც იყო იმ ეკლესიაზე, მაგრამ ცხოვრებაში, ხო? მაშინ, როდესაც იმპერატორის ძალაუფლება სულ უფრო კნინდება, სულ უფრო მცირდება, ვიდრე ბოლოს არ გაქრება, ხო? რომის პაპი, სწორედაც გრიგოლ დიდიდან მოყოლებული, რომ იწყებს სულ უფრო და უფრო საერო ძალაუფლების აკრეფვას, აღებას თავისთავზე. ის იქნება შემდეგ ქალაქის მოწყობის და მარტო დატოვებული რომის პაპის ქალაქად იქცა, რომელიც შემდეგ 1000-ზე მეტი ხნის განმავლობაში იქნება ამ ქალაქის ბატონ-პატრონი, ხო? ეკლესიაში იმპერატორის როლი შეითავსა პაპმა. სწორედ ის როლი, რომელიც გამაერთიანებელი როლი, რომელიც ჰქონდა იმპერატორს. ეს კანონიკური თვალსაზრისით საუბრობთ, ხო? ახლა და არა, ასე ვთქვათ. კანონიკური თვალსაზრისით, მაგრამ ისტორიის ხაზი ამგვარად მიმდინარეობს. შეგეთ, როდესაც არამხოლოდ იმპერატორი აღარ იყო, როდესაც ეკლესია აღმოჩნდა ქვეყნებში, რომელსაც საერთოდ ქრისტიანი ბრძანებელი არ ყავდა, ხო? როდესაც აღმოჩნდა საბჭოთა კავშირის დროს ავიღოთ რუსეთი იგივე, ხო? არ საერთოდ ეკლესია ხო უსვამს თავისთავად კითხვას, არსებობს კი იმპერატორის გარეშე. ეკლესია არსებობს იმპერატორის გარეშე. ეკლესია შეიძლება ჰქონდეს ეკლესიის წევრებს დიდი წყურვილი, რომ ყავდეს ძლიერი იმპერატორი გვერდით. ალბათ ამ დროს ხო არავიწყდებათ, რომ მათ ყავთ ნამდვილად ძლიერი უფალი. არა იმპერატორი ოღონდ. ჯვარცმული და აღმდგარი ქრისტე.
ხო? Რომლის ვის მსახურნიც არიან. Okay, იმპერატორის მსახურება კეთილი საუკუნეების განმავლობაში იყო მნიშვნელოვნად დაკავშირებული ეკლესიის ცხოვრებასთან. Თუ კი პაპი იმპერატორი არ არის ქრისტიანული იდეალი, ასევე ცეზაროპაპიზმი, ბიზანტიური ცეზაროპაპიზმი არანაირად არ არის შესაშური მდგომარეობა. Ის ფაქტი, რომ ადგილობრივ ეკლესიებს შორის გამაერთიანებელი ძალა, ავტორიტეტი დღეს არ არის, ეს არის ალბათ აღმოსავლეთის ქრისტიანული ეკლესიების ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, სუსტი წერტილი ალბათ. Სუსტი წერტილი ალბათ, რომელიც თუ კი იმპერიაში 50 წელია მართლმადიდებელი ეკლესიები ცდილობენ მოიწვიონ მსოფლიო კრება მომო. კეთილი. რა უშლით მათ ხელს იმპერატორზე მოიწვიონ. არ ხავთ იმპერატორი, რომელიც დასვამდა ყველას ერთი მაგიდის ირგვლი. Და ასეთი იმპერატორი, ნუ სტალინმა სცადა 54 წელსში ეს განა. კეთილი, მაგრამ უნდა უპასუხო, ხო? კი, უნდა უპასუხო. კეთილი. აპის გარეშე შესაძლებელია თუ არა გამართოს წმინდა კრება. კეთილი. Papi არის თუ მოხდა ისე დევაკანტე, ხო? Papi არის papi სახტარი არის დაქვრივებული. დაქვრივებული, დიახ, დროებით ვერი დროს ეკლესიაში. შეშერებულია ყველა მიმდინარეობს მხოლოდ ის ორდინალური ყოველდღიური ცხოვრება, რომელშიც ყველაფერი ის რაც დაკავშირებულია papi ავტორიტეტთან არის შეშერებული. Ანუ პრიმატის გარეშე ვერცერთ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას. რა თქმა უნდა, გადაწყვეტილებას. ასეთია სხვათა შორის საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მართვაგამგეობის დებულებაც, როცა პატრიარქი ჩვენ სხვა ასე გვწამსო. უთქვამთ არაერთხელ ჩემთვის. იმიტომ რომ საერთო არის გაცილებით უფრო მეტი მნიშვნელოვანი, ხო? Да, ზოგჯერ არ გეჩვენებათ ხოლმე, რომ მართლმადიდებლები სვამენ ისეთ კითხვებს, რომლებიც უნდა დასვან პროტესტანტებმა. Magalitat შეიძლება, რა თქმა უნდა, ყველაფერი ხდება ამ ქვეყნად. როს გულს? Ну, ай, магалитат, როგორ შეიძლება ეკლესიას ყავდეს ერთი მეთაური? Ам დროს ხო პროტესტანტები გვეტყვიან, რომ ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ თუ ერთ ეკლესიას არ შეიძლება ყავდეს ერთი პაპი, მაშინ ჩვენ საყოველთაო მღვდლობას ვქადაგებთ და მაშინ თქვენი ეპისკოპოსების და პატრიარქების არ ვარკა, ხო? არსებითად ამბობა, მღვდლობა, იერარქია ეკლესია, იერარქია მეთქი ეკლესიაში. თქვი არის ერის სამსახურში მსახურება და ნამდვილი და არავითომ არაფიქტიური ასე ისევე როგორც მღვდლობა ინსტიტუციონალური მღვდლობა ხელდასხმული მღვდლობა არის სწორედაც რომ აი მღვდლობის სამსახურში რომელიც რა თქმა უნდა არის საზოგადო ქრისტეში მონათლული არის ქრისტე მეფის წინასწარმეტყველისა და მღვდლის მოზიარე კეთილი ბოდიში მე შორსავედი და ეს ჩემი დანაშაულია იმ галерейიდან რომელიც თქვენ წეღან დამისახელებთ. აპესა იოანა, ინკვიზიცია, ინდულგენციები. რა თქმა უნდა, ჩემთვის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი იყო იმ რამოდენიმე ადრექრისტიანული პრეცედენტის მოვლენის წარმოჩენა, რომელიც მეტყველებს ეკლესიაში რომის განსაკუთრებულ მნიშვნელობაზე. აქვე ვიტყვი ერთ რამეს, რომს ყოველთვის თუ კი არ ქონდა რომ მღვდლის პროფესია, ხო, შორიდან უაროს ყველაფერს. მე მღვდლის ვალდებულება ყველაფერს გადახედოს ისე რომ დაინახოს თუ კი ის სხვაგვარად მოაზრონე, სხვაგვარად მოსაუბრე, რატომ შვება ამას იმისათვის რომ სწორედაც რომ მას მიაწოდოს სწორი სიტყვა, ხო? მაგრამ ეს ძალიან ძნელია და ამაში მხოლოდ უფალ და 40 წუთი რომ გადაცემას აქვს ვერ დაგვეხმარებ. დავე მოწაფოთ. Papesa Joanna, indulgenciები, ინკვიზიცია. არის მოწმობს თუ არა ეს ყველაფერი, მაგრამ პაპი არ არის უცნობი. ამდენ სიჩუმეში შეიძლება ვინმე შთაბეჭდილება შექმნას, თითქოს პაპესა იოანას ამბავს, ზე სერიოზულად საუბრობდეთ. პაპესა იოანას მითი, შექმნილი ლეგენდა აქვს თავის საფუძველი, მაგრამ სრულებით სხვა ვიდრე მავანს ჰგონია. არ არსებობდა პაპესა იოანა. არ არსებობდა პაპესა იოანა ისტორიაში, მხოლოდ მათთვის, ვისაც სურს დაიჯეროს, შეუძლია დაიჯეროს, სხვა მე ვერანაირად ვერ დავარწმუნებ მას, თუ კი სურს, სისრუე ფიქცია სწამდეს, ხო, ისევე როგორც
ფიქცია იყო პაპის მიერ კონსტანტინეს ნათლობა. მაგრამ ჩვენთან არ გამოსახო. ესეც ეს ამგვარი ფიქცია, ხო? ამგვარი ფიქცია და ყველა ის უფრო მნიშვნელოვან საკი მნიშვნელოვანის თქმა რომ ინდოდა ვიდრე პაპესა იოანა იყო, ამიტომ. ფიქცია. ეკლ პაპის ძალაუფლება და კათოლიკური ყველაფერი ის რაც სადაც კათოლიკებს წამთ რომის ეპისკოპოსის ფიგურაში, ხო? სრულებით არ ემყარება იმ ფიქციებს, რომელიც შუა საუკუნეების განმავლობაში იქნა შექმნილი. გინდის დონაციო კონსტანტინე და ასე შემდეგ. კონსტანტინეს ნაფოცვა. ესე იგი. ოკეი, ფიქცია იყო, მაგრამ ეს ფიქცია იყო იმის გასამართლებელი, რაც უკვე არსებობდა. რაც უკვე არსებობდა და სწორედ ის ადრეული ფაქტების ადრეული ფაქტები სწორედ ამისთვის დავასახელე, რომ შუა საუკუნეებში უამრავი იყო ისეთი რამე, ამგვარი ფიქციები, რომელიც ამართლებდა არსებულ, უკვე არსებულ სინამდვილეს, ხო? სახარება ახალსაც უტეხდა, ხო? ოკეი, კეთილი. რა თქმა უნდა, მაგრამ ფიქციით სინამდვილეს დაცვა. რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ჩვენი გადასახედიდანაა სიცრუე. იქაური გადასახედიდან არ ყოფილა მოტყუების განზრახვა, მაგრამ დასაბუთების განზრახვა იყო. დასაბუდების განზრახვა და არა მოტყუების განზრახვა, ხო? რა თქმა უნდა, რომ დღესდღეობით ამგვარი რამე იქნებოდა სიცრუე. კეთილი. ფიქცია არის პაპესა იოანა, რომელიც არსებობს ასეთი ფოტო, რომელსაც დებენ ხოლმე, ხო? სხვადასხვა სოციალურ ქსელებში ეს არის ასე ვთქვათ, გამოხრეტილი სკამი, სავარძელი. ძალიან ლამაზი, ციტელი. ძალიან ლამაზი, ციტელი, სადაც ამბობენ, რომ აი ამ ასე ვთქვათ, გაკვეთილის შემდეგ, რომ მათ აუშვეს რომის პაპის ტახტზე ქალი, კარდინალთა კოლეგიის შემდეგ, როცა პაპს ირჩევენ, მას სვამენ და ასე ვთქვათ, გენიტალიებს უმოწმებენ ქვევრს. სამწუხაროა ეს სკამი. სამწუხაროა, რომ საინტერესო ღრმა და მნიშვნელოვანი თემებით დავიწყეთ. და უნდა ამ დეპრესიაში გავიაროთ, ხო? ამ თემატურად ვიძახი, ხო? თემატურად ვიძახი. თუ კი ვინმესაც რომაული უნიტაზი, რომელიც იყო ეს უნიტაზია. რა თქმა უნდა, რომ ეს უნიტაზი იყო და პაპი მიუხედავად იმისა, რომ არის დიდი ძალაუფლების მქონე ეკლესიაში, იგი არის ის მოკვდავი ადამიანი, რომელსაც სჭირდება ასეთი რამე და თუ კი ვინმე თურქული სახით შუება რაღაცებს რომში ამისათვის ტახტები არსებობდა, ხო? ინდულგენცია და ინკვიზიცია. არა, იოანას ფონი საიდან გაჩნდა? იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ეს. მეათე საუკუნეში. მეათე საუკუნე არის ეს რომაული ეკლესიის ზნეობრივი დაცემის ყველაზე ისეთი დაბალი წერტილი, როდესაც რომაული დიდგვაროვანთა ოჯახებს შორის დაკადაკაა იმისათვის, რომ ვინ გაიყვანონ თავისი ოჯახის წევრი რომის ტახტზე, იმისათვის, რომ მათ ძალაუფლება ჰქონდეს და სწორედ ოჯახის წევრი და დაკადაკა. ეს რა თქმა უნდა, რომ ეს იყო სწორედ, რომ მეათე უახლო ჩვენი უახლოესი მომავალია. მეათე ღმერთი მაღლიდან უყურებს თავის ეკლესიას. ეს არის მეათე საუკუნეში, როდესაც რომაელი მატრონების სათამაშო გახდა რომის ტახტი. და თვითონ ის პიროვნებაც, ვინც ამ ტახტზე იჯდა შესაბამისად, ხო? ეს არის სწორედ აი ამ ფონზე. მეათე საუკუნე ისეთი საუკუნეა, რომ რომ ყოფილიყო პაპესა იოანა, ხო? ამითი ეს საუკუნე უარესი არ იქნებოდა. მაგრამ და ამ საუკუნეს ქვია ისტორიაში სწორედაც, რომ ბნელი საუკუნე, მეათე საუკუნის რომი. მაგრამ ის, რომ ამ საუკუნეს ჩავლა ეწერა და ამ საუკუნის შემდეგ გრიგორ მე7-ის აღზევებითა და იმ ბრძოლით, რომელიც მან შემდეგ ეკლესიამ განულო, უნდა სხვა ჰორიზონტები გაიხსნა ეკლესიას, ეს მართალია. სხვა შორის ის საუკუნე იყო ეკლესიების ერთიანობის პერიოდში და როგორც ჩანს, რახან ხმამაღლა არაძაგებდნენ ერთმანეთს, ეს მხოლოდ იმიტომ, რომ თავმდაბლობა ხოფნიათ ყველას თავისთვის სიმართლით შეეხედა. ჩვენ დასასრულისკენ მივდივართ. ბოლო კითხვა. ასე გარბის დრო. ბოლო კითხვა არის ასეთი: როგორ ხედავთ თუ
არ მოვიდგინოთ ასეთი სიტუაცია, ხო, დავუშვათ, ხო? ისტორია მთურმეობითი კილო არის ის, მაგრამ მაინც. Თუ აღმოჩნდებოდა, რომ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია და ყველა, ასე ვთქვათ, მართლმადიდებელი ეკლესია აღიარებდა პაპის პრიმატს. Რა შეიცვლებოდა საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიაში დღეს? Როგორი იქნებოდა ის სტრუქტურულად და ეკლესიოლოგიურად? Ერთ-ერთი განსხვავება რაც იქნებოდა, აქ ყოფილი კათოლიკები აღარ ვიქნებოდით ცალკე ინსტიტუცია, ვიქნებოდით სწორედაც რომ აქ ანუ მის ავტონომიურობას და ავტოკეფალურობას რამე ხელი შეეშლებოდა. Სხვა მხრივ, არანაირი ცვლილება არ იქნებოდა. ეს არის სულიერ ერთობაზე ლაპარაკი, სულიერ ერთობაზე ლაპარაკი და კათოლიკებს თუ კი სწამთ, რომ რომის პაპის იურისდიქცია ვრცელდება სრულიად ეკლესიაზე, ეს არის ეკლესიისათვის მსახურებისათვის და არა იმ ერთობისთვის ხელის შესაშლელად, რომელიც ნამდვილად უნდა არსებობდეს. Მაგრამ სანამ დავამთავრებდეთ, მე მნიშვნელოვნად მიმაჩნია სწორედ ის კათოლიკურ მართლმადიდებლური დიალოგის შესახებ, რომ თქვით და დასწრეში, იმიტომ რომ ბევრი რამე ვთქვით, ბევრ რამეზე ვილაპარაკეთ, ბევრი რამე ძალიან არამნიშვნელოვანიც იყო, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის იმის გაგება, რომ დღესდღეობით კათოლიკურსა და მართლმადიდებლურ ეკლესიას შორის სარწმუნოებრივ საკითხებში ერთადერთი საკითხი, რომელზეც მიმდინარეობს დიალოგი, არის პაპის როლი და ამ პაპის ძალაუფლების განხორციელების ფორმები, რომელიც აღმოსავლეთთან საუბრის თემაა. რავენაში, რომელიც რამოდენიმე წლის წინ ზუსტად ახლა მომზადებელი ვარ, იმისათვის რომ ზუსტად თარიღი დაგისახელოთ, მაგრამ 5-6 წელი უკვე გავიდა, რავენას დოკუმენტს როდესაც მოეწერა ხელი, სწორედ იმ დოკუმენტში, კარგად მახსოვს, მაშინ მთელი ყურადღებით წავიკითხე და ძალიან ისეთ საინტერესო დოკუმენტია, რომელშიც ეს საუბარი, დიალოგი, მართლმადიდებლებს და კათოლიკებს შორის დიალოგი მივიდა იმ დონემდე, რომ თქვეს თეოლოგებმა, რომ დასავლეთს ყოველთვის უნდა ახსოვდეს, რომ არ არსებობს პრიმატი კრებითობის გარეშე, არ არის მხოლოდ თავი სხეულის გარეშე და ის თავი არის მხოლოდ მეთაური არის იმ სხეულის ფუნქციაში და მის მსახურებაში მთლიანად და აღმოსავლეთს უნდა ახსოვდეს, რომ არ არსებობს არანაირი კრებითობა მეთაურის გარეშე. Და ეს არ არის ერთმანეთის გამომრიცხავი რამ, არამედ სწორედაც რომ შეხვედრის წერტილია, რომ ჩვენ სხვა ასე გვწამს. Თუმცა რუსეთის მართლმადიდებელი ეკლესია აპროტესტებდა, თუ რამდენადაც მახსოვს ამ წერილს, ის ამბობდა, რომ მსოფლიო პატრიარქს არ ქონდა. კვლავ იქამდე მივდივართ, რომ საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიებს არ აქვთ ერთი პირი, რომლითაც ილაპარაკებდნენ, ხო? რომს რომობას ეცილება კონსტანტინოპოლიც და მოსკოვიც. Მაგრამ საქმე იმაშია, რომ კათოლიკებს გვწამს, რომ რომი არა, იმიტომ რომ ის საიმპერატორო ქალაქი იყო, არამედ იმიტომ რომ ის იყო პეტრესა და პავლეს მოწამეობის ადგილი. Და ეს არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, ის რაც ეკლესიისათვის უნდა დარჩეს მთელი ვიდრე მეორედ მოსვლამდე. საიმპერატორო ქალაქი თუ დღეისობით მოსკოვია, კეთილი. ისა და ამით დავასრულებთ. როდესაც კონსტანტინოპოლს იღებდნენ, იქაური ბერები ამბობდნენ, რომ სულთანის ჩალმა გვირჩევნია პაპის ტიარასო. Ну, ეთქობა დღეს კონსტანტინოპოლს რა ქვია, мама აკაკი? სტამბული. საუბარი რელიგიაზე ამით დასრულებულია. ჩვენ მომავალ 4 შაბათამდე გემშვიდობებით, გმადლობთ რომ გიყვით.